697 მილიონ ლარზე მეტი. აუდიტის სამსახურმა თავდაცვის სამინისტროს საქმიანობა შეისწავლა და დაადგინა, რომ ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან უწყებაში მილიონობით ლარის უზუსტობაა, რაც იმას ნიშნავს, რომ ფული, რომელიც ჯარისკაცების კეთილდღეობასა და ქვეყნის თავდაცვის გაძლიერებას უნდა მოხმარებოდა, არავინ იცის სად გაქრა. სარდლობებისა და ქვედანაყოფების დონეზე სააღრიცხვო მონაცემები არაინფორმაციულია, ხოლო ფინანსების მართვის დეპარტამენტის მიერ სრულყოფილად ვერ ხორციელდება ეკონომიკური მოვლენების კონტროლი. ყველაზე მეტი უზუსტობა და კითხვის ნიშანი თავდაცვის სამინისტროს სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრ დელტას საქმიანობას უკავშირდება. მაკონტროლებელი ორგანოს დასკვნის თანახმად 2019 წლის მდგომარეობით 25 მილიონ ლარზე მეტი დებიტორული დავალიანება. აქედან 16 მილიონზე მეტი შეპესე მშენებელი 2011 ეკუთვნის, დანარჩენი კი სხვადასხვა მომსახურებისთვის წინასწარ გადახდილი თანხაა. ეს ჯავშან მანქანა დიდგორია, ეს კი ლაზიკა. ორივე მათგანი ქვეყნისთვის საამაყო პროექტია და მისი დამზადებიდან მალევე შემოსავლის წყაროდ იქცა. თუმცა ახლა დელტა ფულად შემოსავლებს ჯართის რეალიზაციიდან, ძირითადად მოძველებული სამხედრო ტექნიკის შეიარაღებისა და საბრძოლო მასალებით ჯართში ჩაბარებით იღებს. შემოწმების შედეგად დადგინდა, რომ დელტა აბარებს ჯართს, ოღონდ ისე, რომ არ აღრიცხავს რამდენს და რა შემოსავალს იღებს. ჯართის მიღების დროს გარკვეულ შემთხვევებში არ ფორმდება მიღება ჩაბარების აქტები. უტილიზებული ჯართი არ აღირიცხება. შაბათის მთავარმა გაარკვია, რომ საკუთარი ტექნიკის გარდა თავდაცვის უწყებაში არც სხვისგან ნაყიდი შეიარაღება ადარდებთ. არამიზნობრივ ხარჯებს შორის მოხდა თავდაცვის უწყების 2 მილიონი ევროს ღირებულების ხელშეკრულება, რომლის თანახმადაც დელტამ უცხოური კომპანიისგან შეისყიდა 20 ერთეული ტექნიკა. თუმცა იმის გამო, რომ მანამდე არ შეატყობინეს კონკრეტულად რა სჭირდებოდათ, ვეღარაფერში გამოიყენეს. ამ დრომდე ეს ტექნიკა დელტას საწყობში ისე ინახება, მის შესახებ აღარავის ახსოვს. მის გარდა კიდევ უამრავი თანხა უმიზეზოდ დაიხარჯა. დელტა ვერ ასრულებს იმ მისიას, რაც უნდა შეესრულებენ, რომელიც იყო საქართველოს შეიარაღებული ძალებისთვის ახალი ტექნოლოგიებით და აღჭურვილობით მომარაგება. ამ მისიას დღეს ვერ ასრულებს. ეს არის ფაქტი. აქედან გამომდინარე, ინოვაციებიც არ არის და მანდაც ძალიან დიდი ეჭვებია და ეჭვები კი არა დადასტურებული ინფორმაციებია, როცა ძალიან დიდი კორუფციის წყაროა. თავდაცვის ყოფილი მინისტრები, რომლებმაც კარგად იციან თავდაცვის სამინისტროს მუშაობის სპეციფიკა, ამბობენ, რომ ახლა დელტა კორუფციის ბუდედ გადაიქცა, რომელიც არ ზრუნავს არც უწყების სამხედრო ტექნიკაზე და არც მის გაახლებაზე. ფულის გაკეთებაზე არიან გადასულები. უზუსტობა ხო რა არის, რომ ვერ აპრავებენ. ანუ რაღაცა იყიდეს, მერე ვერ აპრავებენ. ჩვენ დროს დელტა იყო ყველაზე მაგარი საწარმო, რომელიც შექმნა ლაზიკა, რომელიც შექმნა დიდგორი. ეხლა დელტას მეშვეობით თავდაცვის სამინისტრო აკეთებს ფულს. თავარი მაკონტროლებელი ორგანოს დასკვნაში არაერთხელ ვკითხულობთ, რომ სამხედრო და სხვადასხვა ტექნიკა, ასევე ნაწილები მხოლოდ რაოდენობრივად აღირიცხება და არავინ ითვლის მათ ღირებულებას, რაც ასევე სერიოზული დარღვევა. თავდაცვის ყოფილი მინისტრი ირაკლი ოქრუაშვილი ამბობს, რომ დასკვნა ზედაპირულია და სამინისტროში კიდევ უფრო მძიმე ფინანსური მდგომარეობაა. ის რომ ნაშთები არ გამოდის 700 მილიონის, ეს არის არაპროფესიონალიზმის შედეგი ერთი და მეორე დაუდევრობის შედეგი მეორე. ფაქტიურად ეს არის უწყება, რომელიც მხოლოდ ავღანეთში გასაგზავნილი კონტინგენტის მენეჯმენტით არის დაკავებული და მეტი აღარაფერი აღარ ხდება, იმიტომ რომ თუ არ ხდება ერთობლივი წვრთნები ჩვენ ამერიკელ თუ ევროპელ პარტნიორებთან, არანაირი სხვა წვრთნები დამოუკიდებლად აღარ წარმოებს. დავალიანების ნაწილს თავდაცვის სამინისტრო წინა ხელისუფლებასა და მათ კორუფციულ გარიგებებს მიაწერს და სულ პასუხისგებლობას იხსნის. ოღონდ ამის შესახებ მედიასთან არ საუბრობენ. თავდაცვის მინისტრს მხოლოდ მისი პრესსამსახური წერს და ვიდეო ინტერვიუს თავად ავრცელებს ჟურნალისტების ზედმეტი კრიტიკული კითხვების გარეშე. ეს არის წინა ხელისუფლების ჩინოვნიკების მიერ მიტაცებული თანხები, რომელზეც მიმდინარეობს გამოძიება და ეს არის ბუნებრივია დებიტორად აღრიცხული ჩვენს ბალანსში. ეს უნდათ რომ ეხა წარმოაჩინონ, რომ ჩვენი ხელისუფლების ნაკლოვანებაა. უწყების განმარტება გაუგებარია სპეციალისტებისთვის. ნოდარ ხარშილაძე, რომელიც წინა ხელისუფლების დროს თავდაცვის მინისტრის მოადგილე თავად იყო, ამბობს, რომ სამინისტრო გადაიქცა კორუფციის ბუდედ, რომელიც ჯარის სახელს ეფარება. ჯარის სახელა მომფარებული ვიღაცა არაპატიოსანი ჩინოვნიკები ძალიან კარგად აკეთებენ ფულს. პირდაპირ ყოველთვის თავის სახელი უნდა დავარქვათ რა. და როგორც კი ვცდილობ ამაზე მივთითო, ამბობენ, რომ აი შენ ქართულ ჯარს ესხმით, აფშოში არ არის მათთან ჯარი. ჯარი ეს არის ჩვენი ღირსეული ოფიცრები და ჯარისკაცები, რომლებიც იცავენ ჩვენ ქვეყანას და ესენი არიან ჩვეულებრივი ჩინოვნიკები, ხშირად ბიუროკრატები, რომლებიც ზუსტად აი ამ იდეის უკან ამოფარებულები ძალიან კარგად იპარავენ ფულს. სახელმწიფოს მაკონტროლებელი სამსახურის მიერ გაფლანგული თანხის გამოვლენის პარალელურად თავდაცვის სამინისტროც მოითხოვს გამოძიებას, ოღონდ მხოლოდ წინა ხელისუფლების დროს დარჩენილ დავარიანებაზე. რამდენად ეფექტური გამოძიება ჩატარდება და დადგება თუ არა კონკრეტული მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობა, ამ კითხვაზე პასუხი მთავარმა პროკურატურამ უნდა გასცეს.